salmebit chemo megobrebo da rosarxis tumrebo da rosarxis gamomzerebo chven viqopebit da rosarxse meda tken da tkentvis gaishleba ai es taro mzian perebshi momovali qviris aspektebse visaubrot situatsiebze movlenebze ra sheileba moxtes ristvis unda iqot viqot mzat Pirat ურთიერთობაში სამსახურში, ფინანსებთან დაკავშირებით, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, შემთხვევებთან დაკავშირებით, ხო? ყოველდღიურ სიტუაციებთან დაკავშირებით. ნახოთ ერთი როგორ ხედავს მიმდინარე კვირას, თავისი პოზიტიურ ნეგატიურებით და ჩვენ კიდევ ამ კვირასთან დაკავშირებით როგორ ხედავს. აბა ნახოთ ერთი, ნახოთ. ზოგადად კვირა. ზოგადად კვირა ჩვენთან მიმართებაში როგორი ხასიათის იქნება, ნახოთ აბა. Როგორი ხასიათი, რამდენად რბილი, რამდენად დამთმობი, კვირა, მთელი კვირა. მთელი კვირა. Აქ ჩანს სიტუაცია, მცდელობა, ესე იგი, როგორი იქნება, თან ითხოვს თქვენგან ხელის განძრევას, ასე ვთქვათ, აქტივობას და თან ფიქრსაც. Ფიქრი აქტივობა, ფიქრი აქტივობა. Ვნახოთ პერსპექტივები. Პერსპექტივები ვნახოთ აბა. Პერსპექტივები. Პერსპექტივები ჩანს, აი ესეთი ახალი ნაცნობობის პერსპექტივა ჩანს, ახალი ურთიერთობის პერსპექტივა ჩანს. Ნუ ვისთვის ახალი, ვისთვის სხვა, ვისთვის სხვა ურთიერთობა, ხო? ვისთვის ვინც არის მარტო მაგალითად იმისთვის პირველი ურთიერთობა, ასე ვთქვათ. Aba vnachot perspectiva. Aseti urtiertobebis gagzelebis perspectiva rogori aba vnachot. Romeli gatsa mkhare ikneba mbrdzanebeli am urtiertobashi. Romeli gatsa mkhare. Ase rom chemokargebo tu gindat rom urtiertoba sheinarshunot iqavit chota damtmobi mimtevebeli da meti siqvaruli. Meti siqvaruli. Ნახოთ ახლა მიმდინარე მოვლენები, როგორ ჩანს მიმდინარე კვირაში. დღეს არის ორშაბათი დღე, ხო? წინ არის მთელი 6 დღე. კვირაში ხო 7 დღეა, 6 დღე. ნახოთ ამ დღეს, ამ დღეებს როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში. და თქვენ. და თქვენ. Au, am o vartă ori carte. Zimet. Dit bedinire bastan ertat alkoșa dine bebit roi knebam, sa ți nahu de gohomarge knebat rame. Dit siharutan ertat, Dit siharultan ertat, ეს შეიძლება იყოს ფინანსური კეთილდღეობით გამოწვეული სიხარული, აგრეთვე პირადი ურთიერთობით, ძალიან სასურველ პიროვნებასთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. Დიდი სიხარული. Მაგრამ წყალქვეშა დინებები ჩანს აქ რაღაც ინფორმაციის, ძალიან ცუდი ინფორმაციები დატრიალდება თქვენზე, რომელიც აი პირდაპირ ძალიან გაგაბრაზებთ. Ძალიან გაგაბრაზებთ და აი ამასთან დაკავშირებით გექნებათ ისეთი სიტუაცია და იტყვით რომ როდის დამთავრდება ეს ყველაფერი. Ნახოთ და როდის დამთავრდება თუ დამთავრდება ნახოთ. Ცოტა არ იყოს აი ეს ინფორმაციები თქვენ მოგიშლით ნერვებს. Და ამიტომ ნუ გამოხვალთ წყობიდან, ხო? ეს არის ჩვეულებრივი ენერგეტიკული ქანქარები, ეს არის ჩვეულებრივი წყალქვეშა დინებები, რასაც ხშირად გეუნებით ხოლმე. ჩვეულებრივი ენერგეტიკული დემონები, ნუ დემონები, რომლებიც ცდილობენ თქვენი აი მდგომარეობიდან მორღვევას და გამოსვლას, გამოყვანას, ნერვების აშლას. Აი ნახეთ, აი ესეთი სიტუაცია. Ერთი სული გაქვს, როდის დამთავრდება ეს ყველაფერი. Აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით ჩანს ეს. Რასთან დაკავშირებით ჩანს ნახოთ. ემოციური გარღვევა ამასთან დაკავშირებით. Რა არის მიზეზი? Რა არის მიზეზი? Შემთხვევით ჯანმრთელობის პრობლემა ხომ არ გაქვთ? Ანდა შეიძლება იმდენად ემოციური ადამიანი იყოთ, რომ შეიძლება ეს აისახოს თქვენს ჯანმრთელობაზე, ესეც შეიძლება. Ემოციური გარღვევა, ნერვული სისტემა,
აი აქ რაღაც ესეთი ჯანმრთელობის საკითხები და ყველაფერი კარგად იქნება, როგორც შეიძლება ღვთისმადლი სამყარო თქვენთან ახლოს არის. Რამდენთაც ეხლა თქვენ გაქვთ რაღაცა განსაცდელის პერიოდი. Როცა ადამიანს აქვს განსაცდელი, სწორედ მაშინ არის ყველაზე ახლო სამყარო. Და გაგვირდებათ. Აბა როგორ მოიქცევა? Აბა რა ნაბიჯებს გადადგავს, ხო? Რა ნაბიჯებს გადადგავს? Აი ამ ნაბიჯების გადადგმაში უნდა იყოთ ძალიან ჭკვიანი, ძალიან წინდახედული და ძალიან გონიერი. Შეცდომა არ დაუშვათ. Თუმცა ყველაფერში სამყარო გეხმარებათ. Ნახოთ თქვენი ნაბიჯების, თქვენი გადადგმული ნაბიჯები ნახოთ აბა. Თქვენი როგორ უყარხართ სამყაროს, რო იცოდეთ. Აი ეს არკანი, დაიმახსოვრეთ თუნდაც. Taroshi ეს არის არკანი 0 და აწერია ბრიყვი. Ну сулелс агар витқи, საერთოდ сулелია ეს. Сулелс აწერენ, რატომ იცით? Имденат кетилия. Имденат кетилия ადამიანი აი ამ არკანს, имденат кетили, имденат საყვარელი, имденат уборото, რომ აი როგორც сулелс ისე აღიქვამენ. გესმით, ასეთ ადამიანს სამწუხაროდ, სამწუხაროდ. Ეს ადამიანი არის ყველაზე საყვარელი ადამიანი სამყაროსთვის. ყველაზე მეტად უყვარს ღმერთს სამყაროს, აი ეს ადამიანი და ეხმარება მას. Რამდენჯერაც დავარდება, იმედჯერ წამოაყენებს, დავარდება, წამოაყენებს, დავარდება, წამოაყენებს და მან არ იცის სიძულვილი, უყვარს ყველა, მტერიც კი არ დაწყევლის არავის და ამიტომაც უყვარს სამყაროს ეს ადამიანი. Და სხვათა შორის ყოველი მარცხის დროს ეს ადამიანი იძენს გამოცდილებას, ჭკუას, გონებას, არ ბოროტდება რაც მთავარია, არ ბოროტდება. Ძალიან ბევრ ადამიანს მაგალითად ნებისყოფა არ ყოფნის და აღიქსება შურის ზიებით, კონკრეტული სიტუაციის ან კონკრეტული ადამიანის მიმართ შურის ზიებით, ბოღმით და მთელი ცხოვრება ატარებენ ბოღმით. ბოღმით დადიან და ბოღმას ატარებენ. ეს არ შეიძლება. რატომ იცით? Ჯერ ერთი საკუთარი ჯანმრთელობისთვის არ შეიძლება. ბოღმა ანადგურებს ადამიანს. უჯრედის დონეზე, ეს დაიმახსოვრეთ, უჯრედის დონეზე. ბოღმის გეშინოდეთ ხალხო. იყავით მიმტევებელი. Დაუშვათ, აი გაასესხეთ ფული, ხო, რაღაცა დიდი თანხა. არ გიბრუნებთ? არ გიბრუნებთ ეს მევალი, ხო? კი არ უნდა გაბოროტდეთ. Და კი არ უნდა თქვათ, რომ აი როგორ უნდა დავაბრუნებინო, მე იმას არ ვაპატიებ, ციხეში ჩავაგდებ, ჩავალპობ ციხეში, მოვკლავ, გამანადგურებ. ესე კი არ უნდა თქვათ. არამედ უნდა აპატიოთ და დაუტოვოთ. დაუტოვოთ დიახაც, დაუტოვოთ ის ფული მას. რატომ იცით? იცით რატომ? იმიტომ რომ სამყარო უკეთესად იცის როგორ გადაუხდის მას სამაგიეროს. აი თქვენ კი მაქსაქციელით უფრო მეტი ბონუსები მოგივათ სამყაროდან, უფრო მეტად მოგემართებათ ხელი. მიხვდით რა შეა საქმე? ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი, ჩემოკარგებო. გაიხსენეთ სოხუმის დაცემის დროს რამდენი ადამიანი დაიღუპა? ხალხმა იქ დატოვა, სოხუმში დატოვეს სახლი, კარი, პლანტაციები, აშენებული ფეხზე დამდგარი ოჯახები, ფეხზე დამდგარი ცხოვრება, წლების მანძილზე აშენებული ცხოვრება, მაგრამ მათ შეინარჩუნეს წონასწორობა, ჩამოვიდნენ თბილისში და ხელახლა 0-დან დაიწყო ხალხმა ცხოვრება, 0-დან, გესმით? აი ასე უნდა მიუდგეთ თქვენ ამ საკითხს, რასაც არ ეშველება, იმას არ ეშველება. გაუშვით წარსულში და ღმერთმა განსაჯოს მისი საქმე, აი ესე უთხარით, ღმერთმა შეუნდოს. ყველაზე მაგარი სიტყვებია. ღმერთმა შეუნდოს. ღმერთმა შეუნდოს მან, რომ ესე გამიკეთა, მან, რომ მე დამცინცლა ამ ხელა თანხა. ღმერთმა შეუნდოს. და აი თქვენ კი ამ სიტყვებით დაჯილდოვდებით სამყაროდან. მე გამიხსენებთ აი ამ სიტყვების გამო, ჩემო კარგებო, როცა ხელი მოგემართებათ ძალიან მალე. ძალიან მალე დაანებეთ თავი ამაზე ფიქრს, მევალეზე ფიქრს, ეს ისე ჩავთე. აი ამ საუბრის დროს სიტყვა მოიტანა და დაანებეთ თავი, დაიხსენეთ აი ამ გულის შემჭმელ დემონურ ფიქრებს, რომ აი ესე გავუკეთებ, ეს უზავ პოლიციაში ვატყობინებ, ის არ გინდათ, არ გინდათ, მივუტევთ. ჩათვალეთ, რომ აი რაღაცა რაღაცისთვის წაიღო სამყარო ეს ფული. რაღაცისთვის. იმიტომ რომ სამყარო თხოულობს ჩვენგან, ყველაფრისთვის თხოულობს რაღაცა, ხან ზოგჯერ ჯანმრთელობით წაგვართმევს ხოლმე, ზოგჯერ რაღაცა თანხით წაგვართმევს სამყაროს, ჭირდება. რატომ ჭირდება, იცით? იმიტომ ეს არის ყველაფერი ენერგიების გაცვლა, გამოცვლა. სამყაროდან თუ მოდის მადლი, ხო?
თქვენ უნდა ისწავლოთ ქველმოქმედებაც გენაცვალი, ესე არ არის. Თუ თქვენ არ ხართ ქველმოქმედი და თუ თქვენ არ გახასიათებთ სიკეთის კეთება, მაშინ სამყარო ამას ძალადობრივად წაიღებს თქვენგან, ან ჯამრთელობით, ან ფულის დაკარგვით, გესმით? Ჩათვალეთ, რომ ეს სამყარო წაიღო თქვენგან, იმისათვის, რომ თქვენ ჭკუა ისწავლოთ, იმისათვის, რომ თქვენ კეთილი გახდეთ, იმისათვის, რომ თქვენ ქველმოქმედი გახდეთ, იმისათვის, რომ თქვენ ისწავლოთ სწორი ნაბიჯების გადადგმა. Და თუნდაც ისწავლოთ, რომ არ უნდა გაასესხოთ დიდი თანხები, აი ასეთ, საერთოდ არ უნდა გაასესხოთ დიდი თანხა, არის ცით რომ არ უნდა გაასესხოთ? Თუ არ იქნა ეს ხელმოწერები და ნოტარიუსით დამოწმებული და ასე შემდეგ. Და საერთოდ არ უნდა გაასესხოთ დიდი თანხა, უნდა შეინახოთ. იმიტომ რომ ფული, მოდით აი ასე შეგახსენებთ, მე ამაზე არაერთხელ მითქვამსკვეთ, ფული არის ენერგია, ხალხო. Ჩვენ რომ მუშაობთ, ამაში ვიღებთ ფულს. მე, თქვენ, ყველანი რომ მუშაობთ, ამაში გვიხდიან ფულს. Დრო პირველ რიგში ღირს ფული, დრო, ლაკლაკი, ლაპარაკი, სხვადასხვა ფიზიკური აქტივობები, ეს ყველაფერი არის ფული. იმიტომ რომ ჩვენ ენერგიას გავცემთ. Და იდება ეს ენერგია იმ ქაღალდებში, იმ კუპიურებში, რასაც ვეძახით ჩვენ ფულს. გესმით? ამიტომ ფულს სჭირდება მოფრთხილება, დაგროვება, მოფერება, დათვლა, დიახაც იმისათვის, რომ შემოგივიდეთ და შემოგივიდეთ სამაგიეროდ კიდევ და კიდევ და რომ გაიხსნას სხვადასხვა ფინანსური არხები. აი ასეთი რამე შეუძლია ფულს. Ფულს არ უყვარს ესე დააგროვო და მე უცბად გაუშვა ხელიდან და ვიღაცის ხელში ჩააგდო. ეს იცით რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ღვთისა მადლი თქვენ ვიღაცის ხელში გაუშვით და აი ასე გექცევათ მერე სამყარო თქვენ. Როცა არაფასებთ თქვენ მადლს, მერე გეკარგებათ უკვე დიდი თანხები. Ამასთან ძალიან დაფიქრება საჭირო და ძალიან ჭკვიანური მიდგომა საჭირო ფულთან დაკავშირებით. Ფული სერიოზული თემაა, ჩემო კარგებო, ეს არის ენერგია, ჩვენი ენერგია დევს ფულში. Ასე რომ გაითვალისწინეთ, გაუფრთხილდეთ თქვენს ნაშრომს და ასე ერთი ხელის მოსმით ნუ ჩადებთ საქმეებში და ნუ გაასესხებთ. ეს უნდა იყოს აი ასჯერ უნდა გაითვალისწინოთ რაღაცა წყალქვეშა დინებები, უნდა გათვალოთ, რა შეიძლება მოყვეს ამა თუ იმ ნაბიჯს, ამა თუ იმ ოპერაციას, რასაც თქვენ გააკეთებთ ფულთან დაკავშირებით. Და კიდევ ვნახოთ, როგორ ხედავთ ამ კვირას. აი ამ უახლოეს 6 დღეში როგორ ხედავთ თქვენ თქვენი წარმატებები, თქვენი ბედნიერებებით და თქვენი სიტუაციებით, ვნახოთ, როგორ ხედავთ. რაღაცას ნანობთ, ისე ვის ამოვიდა, კონკრეტული პიროვნებების თემა ამოვიდა, რომ ერთი სული აქვს, როდის გავა ეს სიტუაცია, როდის დასრულდება, რაღაცა გაწუხებთ, ან დიდი ვალი, ან რაღაცა დიდი წუხილი გაქვთ თქვენ. თქვენ ხართ სამყაროს საყვარელი შვილი, ისე ვის ამოვიდა ეს არკანი, ნახეთ? სულელი, არკანის სულელი. მე ამიტი, გულუბყვილო, კეთილი ადამიანი, გესმით? Მე ამ ადამიანს სულელს არ დავუძახებდი. ეს არის გულუბყვილო, ბრიყვი. რო ვერ სწავლობს სიბოროტეს, გესმის? ამ სამაგიეროდ ცხების სარგებლობენ ამ ადამიანის ხასიათით. სამყარო თქვენ გეხმარებათ, ეს სიტუაცია ჩაივლის, მოგეშინიათ? ეს არის ცხრიანის ხმლები, ხმლების ცხრიანი, ჩემო კარგებო, და გამართლება ჩანს თქვენთან. გამართლება, აუცილებელი, აუცილებლად გამოსდება გამართლება. ეს რომ დამთავრდება ეს სიტუაცია, თქვენ ცხოვრებაში დაიწყება გამონათება, იმიტომ რომ აგამოვიდა რუნებიც. ნახეთ, რუნები, ეს არის რუნები, აი სამკუთხედის ფორმები, რომ არის გამარჯვების, წარმატების, რომ კიდევ უფრო მეტად რომ მოვა თქვენთან რაღაც აი ფინანსური კეთილდღეობა, ბედნიერება, პირადული ისა ისა. თავარია თქვენ შეინარჩუნოთ წონასწორობა და სიმშვიდე. Ну упасухებთ ბოროტებას ბოროტებითვე, ну упасухებთ ბოღმას ბოღმითვე, ну упасухებთ ქურდობას ქურდობითვე და თქვენი სიმაღლე დაიჭირეთ. დადექით მაღლა ქურდობაზე, ბოროტებაზე, უპატიოსნებაზე, ვინც ცუდ გაგიკეთებს, ორი იმდენს ნუ გაუკეთებთ თქვენ, პირიქით მიუტევეთ და ღმერთს უთხარით, ღმერთმა შეგინდოთ. აი ღმერთს მიაპარეთ რა. ღმერთს გადაულოცეთ მისი თავი და დაიღმერთმა მიხედოს მას.
ღმერთმი როგორც მიხედავს, ჩემო კარგებო, ისე თქვენ ვერა, ვერ ვერიზავ თქვენ. Როგორც არის საჭირო, ყველაფერი ისე მოხდება, მასთან დაკავშირებით და რაც შეეხება კვირის სიძლიერე, აი ჩემო კარგებო, აი ეს არის უზარმაზარი წარმატება, დიდი სიძლიერე ჩანს თქვენკენ. Დიდი სიძლიერე, აი ეს დაიმახსოვრეთ, მიმდინარე კვირას რაღაცა საკითხში მაგრა გაიმარჯვებთ. Ისე რომ აი წელში გაიმართებით და აი სიტუაცია ის დღეები რომ თქვენ ძალიან გემძიმებათ ახლა და რომ ამბობთ როდის ჩაივლის, როდის ჩაივლის, ჩაივლის კი არა, ჩაივლის ელვისის სწრაფით ჩაივლის და მე გამარჯვება, აი გამარჯვება გელოდებათ მაგარი, ძალიან მაგარი. Ასე რომ ჩემო კარგებო, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა ასეთნაირად დასრულდა. Minda gisurot jamtheloba bednieroba kargat qopna amdam shveniri informatsia rotsa ase kargat mtavdeba qvelaperi mets mikharia tkvens gikharia da tkvero gikharia mets mikharia mere gamokhadet tkveni madlireba videos kemot da laiket titoli tkveni madloba titoli tkveni laiki unishnulovanesia chemtvis minda gitkhrat rogorc ma rogor esa motivatori kho motivatsiistvis თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის არის აუცილებელი თქვენი თითოეული ლაიქი. იმდენი ვილაპარაკე დავიღალ. Რაც შეეხება ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Am informații tkveni knebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Damirket WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, romeli aplikatsiats gaqobt. Ai ese, online-shi videos ari sashvolebs, rogorc mkhedavt. Ai ese. Gavshlit taros da tkvensaves shekitkhvebze, miigebt pasukhebs. Ai ese. Minda gisurot jamtheloba, bedinireba, kargatqopna da khtishetsevna konodet, chemo kargebo. Khtishetsevna konodet. Mă mulțumesc pentru